Kidev ertkhal mogesalmebit uqurebt kurier 6 saatsi akhalambebs Izi Vurnadze gagatsnobt. Ერთი კვირა ევროკავშირის პოლიტიკური გადაწყვეტილების გამოცხადებამდე საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით პოზიტიური მოლოდინი აქვთ მართალ გუნდში. ქართულ ოცნებაში დარწმუნებულები არიან, რომ ქვეყანა სტატუსს მიიღებს და ევროინტეგრაციის ახალ ეტაპზე გადავა. ლევან ფანცხავა მოისმინა შეფასებები. ლევან, ვინ რას ელის ევროპის პოლიტიკური დედაქალაქიდან? Ხელისუფლებამ არაერთი ეფექტური ნაბიჯი გადადგა ევროინტეგრაციის გზაზე, ასეთია მართველი გუნდის პოზიცია. Კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით რამდენიმე წუთის წინ გააკეთა განცხადება პირველმა კანონმდებელმა, როგორც ჩაალვა პაპუაშვილი ამბობს, საქართველოს მთავრობამ, კანონმდებლებმა არაერთი ქმედითი ნაბიჯი გადადგეს, არაერთი რეფორმა განახორციელეს იმისთვის, რომ ჩვენს ქვეყანას მიეღო კანდიდატის სტატუსი. Ჩაალვა პაპუაშვილი ამბობს, რომ რა თქმა უნდა, ბუნებრივია პოზიტიურია მოლოდინი ევროკომისიის მხრიდან და ეს განცხადება ზოგადად უკვე ცნობილია ყველა პარტნიორის მხრიდან, იმ ქვეყნების მხრიდან, რომლებიც ჩვენი ქვეყნის მეგობრები არიან. Გვაქვს ევროკომისიის პოზიტიური დასკვნა და ჩვენი მოლოდინია, რომ ევროპული საბჭოც მიყვება ამ დასკვნას, როგორც საქართველოს, ისე უკრაინის და მოლდოვის მიმართ, და მნიშვნელოვანი არის, რომ ევროპული საბჭო ის მოლოდინები, რომელიც ჩვენ ხალხებს აქვს, ეს მოლოდინები გაამართლოს. საქართველო შარშან ივნისში უსამართლოდ დაიჩაგრა და ის ცალკე იქნა განხილული და მოწყვეტილი ტრიოს ორ დანარჩენ წევრს. Ევროპული საბჭო მიიღებს ნამდვილად ევროპულ გადაწყვეტილებას, ხოლო ევროპული გადაწყვეტილება გულისხმობს, რომ გადაწყვეტილება დაფუძნებული უნდა იყოს დამსახურებაზე. ამიტომ ეს არის ჩვენი მოლოდინი. რაც შეეხება ოპოზიციის მიერ გამოთქმულ მოსაზრებებს, რომ შესაძლოა რომელიმე ქვეყანამ ევროკავშირში იმის გამო, რომ უნგრეთ შეიძლება ქონდეს კრიტიკული დამოკიდებულება რაღაცასთან მას, ამის საპასუხოდ საქართველოს საკითხი დაბლოკონ. Მე არ ვიცი რა წარმოდგენა აქვს ამ ოპოზიციას ევროპაზე, ევროპულ ღირებულებებზე. ჩვენი და ევროკავშირის საერთო ევროპული ღირებულება ნამდვილად არ გულისხმობს იმას, რომ გადაწყვეტილებებს უნდა იღებდეს სხვის ჯინაზე, ვიღაცის ჯინაზე. ეს კამათიან დისკუსია, რომელიც ევროკავშირში არის, ეს არ არის ახალი დისკუსია და ამაში ჩვენ რა თქმა უნდა ვერ ჩავერევით, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს დისკუსია საით მიდის და როგორი არის, ამან ხელი არ უნდა შეუშალოს არც ერთ ქვეყანას, რომ მიიღოს დამსახურებაზე დაკვნობით გადაწყვეტილება. საქართველო არ უნდა იყოს მძევალი პოლიტიკური დისკუსიისა, რომელიც სხვადასხვა ქვეყანას შეიძლება არსებობდეს. Ჩვენ ვესაუბრეთ მართველი გუნდის ოპონენტებს. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ კანდიდატის სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით მათი მოლოდინიც არის პოზიტიური. Მაინც პოზიტიური მოლოდინი მაქვს, რომ საღი აზრი გაიმარჯვებს, არ უნდა დაშორდეს ერთმანეთს ეს სამი ქვეყანა, პირიქით საქართველოსაც უნდა მიიღოს სტატუსი, რომ ევროპის გაწევრიანების გზაზე მოლაპარაკებები დაიწყოთ სამივემ ერთად. Მოლოდინის სტატუსთან დაკავშირებით დადებით იმაქ ამდენარა იმ რეკომენდაციიდან, რომელიც ევროკომისიამ გასცა. სამართლო ევროკავშირი არის კიდევ ერთი და ანტიდასავლური მითი, რაც ამ მოცემულობაში კიდევ უფრო კარგად გამოიჩნდა. საქართველოს სტატუსის არ მინიჭების საკითხს ჰქონდა თავისი ფაქტორები. მართველი გუნდის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ოპოზიციის ნარატივი თითქოს უნგრეთისა და ევროკომისიის მოლაპარაკებები უკრაინასთან კირებით რაიმე ფორმით ხელშეუშლის ჩვენი ქვეყნის წარმატებას ევროინტეგრაციის გზაზე არის საფუძველს მოკლებული, რადგან ეს არის პირადი უთანხმოება უნგრეთსა და ევროკომისიას შორის. როგორც მართველ გუნდში ამბობენ, მოლოდინები პოზიტიურია და რამდენიმე დღეში უკვე ჩვენი ქვეყანა იზეიმებს კანდიდატის სტატუსს. Молодини, რა თქმა უნდა, პოზიტიურია, ამაზე ყველა ლიდერის განცხადება ცხადყოფს და გვაიმედებს. რაც შეეხება ოპოზიციას, რომელიც ახლა ორბანს მიადგა, რომელმაც გაჭრილა ბრძანა, როგორც თავად ისე მისი პარტიის ლიდერებმა, პარლამენტის სპიკერებმა და სხვა მთავრობის წევრებმა, რომ ის დავა შიდა ევროპული, ის გარკვეული დისკუსია, რომელიც ახლა არის უკრაინის გაწევრიანებასთან დაკავშირებით, სრულიად გამიჯნულია საქართველოს ევროპული პერსპექტივისგან და კანდიდატის სტატუსის მინიჭებისგან. შესაბამისად, ოპოზიცია არის სასაცილო, სავალალო მდგომარეობაშია.
დასკვნამ რეკომენდაციის გაცემასთან დაკავშირებით კანდიდატის სტატუსზე, რა თქმა უნდა, მოგცა პოზიტიური მოლოდინები. ეს პოზიტიური მოლოდინები გამყარებული არის ევროკავშირის წევრი სახელმწიფოს არაერთი ლიდერის მხრიდან გაცხადებული, ასე ვთქვათ, პოზიციით, რომ დაუჭერს მხარს საქართველოს ევროინტეგრაციას და ამ ეტაპზე კანდიდატის სტატუსის მიღებას. რა თქმა უნდა, გჯერა, რომ განსხვავებით წინა გადაწყვეტილებისა, როდესაც საკმაოდ უსამართლო და დაუმსახურებლად საქართველო ჩამორჩა ტრიოს და იქნა მოწყვეტილი ამ პროცესს, ახლა ეს სამართლიანობა აღდგება და საქართველო გააგრძელებს უწყვეტ გზას ევროკავშირისკენ მიმავალს. საქართველო მხარს უჭერს უკრაინასთან მოლაპარაკების დაწყებას, თუმცა ეს არ უნდა იყოს დაკავშირებული საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მიცემასთან, რადგან როგორც ერთი წლის წინ უკრაინა და მოლდოვა გარკვეულწილად გამოყვეს ამ ტრიოდან და საქართველოს მიმართ სხვა გადაწყვეტილება მიიღეს, ახლაც ვფიქრობთ, რომ რა გადაწყვეტილებაც არ უნდა იყოს და მიღებული უკრაინა მოლდოვასთან მიმართებაში, საქართველოს კანდიდატის სტატუსის მიღება არის უმნიშვნელოვანესი და პრინციპულად აუცილებელი. თუ ვინმე ამ ტრიოდან იმსახურებდა ობიექტურად კანდიდატის სტატუსს, ეს იმთავით შარშანვე იყო საქართველო. მე მაქვს მოლოდინი, რომ აუცილებლად მოგვანიჭებენ სტატუსს. რა თქმა უნდა, საქართველო მხარს უჭერს, რომ უკრაინას და მოლდოვას გაეხსნას მოლაპარაკებები და მეტიც. მოლაპარაკებები ასევე მალე ამ სტატუსის მერე გაუხსნან საქართველოსაც. მე დარწმუნებული ვარ საბოლოო ჯამში ამ მოლაპარაკებების გახსნაზე მაინც კონსენსუსი იქნება მიღწეული. ევროკავშირი კანდიდატის სტატუსის მონიჭებასთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილებას 14-15 დეკემბერს გამოაცხადებს. მადლობა შეფასებები და მოლოდინები გაგვაცნო ლევან ფანცხავამ. ბრიუსელის პოლიტიკურ გადაწყვეტილებამდე საქართველოს ევროპულ პერსპექტივას დადებითად აფასებენ ავსტრიისა და ევროკავშირის ელჩებიც. დიპლომატები იმედოვნებენ, რომ გაფართოების პაკეტის დასამტკიცებლად ლიდერები ერთსულოვნების მიღწევას შეძლებენ. გაფართოების პაკეტის ნაწილი, რა თქმა უნდა, არის საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების საკითხი. კონსულტაციები გრძელდება, ინტენსიური მოლაპარაკებები მიმდინარეობს უმაღლეს დონეზე. როგორც ყველამ ვიცით, ამ პაკეტის დამტკიცებისთვის საჭიროა ყველა 27-ვე წევრი ქვეყნის თანხმობა. ერთი კვირა ჯერ კიდევ დარჩენილია და მე გულწრფელად ვიმედოვნებ, რომ ჩვენი ლიდერები შეძლებენ ერთსულოვნების მიღწევას და 27 წევრი ქვეყნის თანხმობას გაფართოების პაკეტის დასამტკიცებლად. საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების ინიციატივა იყო ისტორიული მომენტი და გადაწყვეტილება, რომელიც განსაზღვრავს საქართველოს სვლას ევროპულ გზაზე. ახლა ყველაფერი დამოკიდებულია გაცემული რეკომენდაციების შესრულებაზე. საქართველო გამოჩნდა საერთაშორისო ასპარეზზე და ევროპულ ოჯახში ბევრი გულშემატკივარი ჰყავს. შემდეგი კვირის გადაწყვეტილება და შეკრება მიეძღვნება რთული და კომპლექსური საკითხების განხილვას. ეს ეხება არამარტო საქართველოს, არამედ სხვა 10 ქვეყანას, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ მიღებული იქნება პოზიტიური გადაწყვეტილება. ევროკავშირის მიერ უნგრეთისთვის გამოყოფილი თანხების გაყინვის გარშემო სკანდალი გრძელდება. უნგრეთმა შესაძლოა 10 მილიარდ ევროზე წვდომა მიიღოს. როგორც გამოცემა გარდიანი დიპლომატიურ წყაროებზე დაყრდნობით წერს, 12 დეკემბერს ევროკომისია უნგრეთს გაყინული თანხებიდან 10 მილიარდ ევროს გამოუყოფს. გამოცემის წყაროების ინფორმაციით, თანხებზე წვდომას უნგრეთი არა უკრაინის საკითხზე ორბანის მხრიდან შანტაჟის გამო, არამედ ბუდაპეშტის მიერ რეფორმების შესრულების გამო მიიღებს. ორბანის პოზიციის გამო ევროკავშირი პანიკაში, ამ შინაარსით კი სტატიას გამოცემა პოლიტიკო აქვეყნებს. პუბლიკაციის თანახმად, ევროპელი ლიდერები მოახლოებული სამიტის წინ ცდილობენ უნგრეთის პრემიერს უკრაინასთან დაკავშირებით პოზიციაში აცვლევინონ, თუმცა ორბანი ისევ აცხადებს, რომ უკრაინის გაწევრიანებასთან დაკავშირებით მოლაპარაკების დაწყების წინააღმდეგია. ჩვენი ხმა ევროკავშირს ამ სახელწოდებით დედაქალაქში მარში გაიმართა. მსვლელობა პირველი რესპუბლიკის მოედნიდან დაიწყო და მონაწილეებმა ევროპის მოედნისკენ გადაინაცვლეს, სადაც ევროკავშირის დროშა გაშალეს. ორგანიზატორები არასამთავრობო ორგანიზაციები და ოპოზიციის წარმომადგენლები იყვნენ. მარშს სალომე ზურაბიშვილი შეუერთდა, რომელმაც განაცხადა, რომ პოზიტიური მოლოდინი აქვს. ეს არის მშვიდობიანი მარში, მშვიდობიანი გამოხატულება ადამიანების
აზრის და ნების, რაც მთელ ამ პერიოდში სხვადასხვა ინიციატივებით გამოიხატა და ეს არის ბოლო ინიციატივა, რომელსაც ყველანი უერთდებით და რომელთაც ჩვენ გამოვთქვათ სწორედ იმ მთავარ მოწოდებას ევროკავშირისთვის, რომ ჩვენ გვინდა ევროპა. ეხლა ველოდებით ევროპულ საბჭოს გადაწყვეტილებას და მათგან მე ველოდები, რომ გაითვალისწინებენ ერთის მხრივ მიღებულ რეკომენდაციებს და გაითვალისწინებენ ასევე ადამიანების აზრს, რომელიც აქ არის გამოხატული. დღევანდელი დღე გვინდა იყოს ევროკავშირისთვის გზავნილი, რომ ქართველი ხალხი შეიძლება რაღაცეებში არ არის ერთიანი, მაგრამ ერთიანია იმასთან დაკავშირებით, რომ გვინდა საქართველომ მიიღოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი და ეს გზავნილი წინ უნდა უძღოდეს ევროპული საბჭოს ლიდერების შეხვედრას 14-15 დეკემბერს გადაწყვეტილების მიღების წინ. ეს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ქართველი ხალხი კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ ჩვენი მომავალი არის ევროკავშირში. ჩვენ ვიმსახურებთ იმას, რომ ვიყოთ ევროკავშირის წევრი სახელმწიფო, სამოქალაქო საზოგადოება და ქართველი ხალხი კიდევ ერთხელ დღეს გააგონებს საკუთარ ხმას ევროპელებს, ევროპელ ლიდერებს, რათა 14-15 დეკემბერს იყოს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიღებული. ევროპის მოედანზე მიმდინარე მარშს გამოეხმაურნენ უმრავლესობის წარმომადგენლები, მათი თქმით ოპოზიცია ახლა თვალთ მაქცობს და მთავრობის მიღწევების საკუთარ თავზე მიწერას ცდილობს. მათი განცხადებით, სალომე ზურაბიშვილმა და ოპოზიციამ პოზიციები რადიკალურად მას შემდეგ შეცვალეს, რაც საქართველოს მიმართ გადაწყვეტილება პოზიტიურად იქნა მიღებული. ეს ხელისუფლება დაკავებული არის საქართველოს. ჩვენ ვაშენებთ ამ ქვეყანას, ჩვენ ვაშენებთ საქართველოს ევროპულ სახლს და გვინდა რომ საქართველო და ამ საქმის და ამ მუშაობის შედეგი არის ზუსტად ევროპული კომისიის დასკვნა და ეს განაცხადება, რომელსაც ჩვენ მოველით. რადიკალური ოპოზიცია და რამდენიმე მდიდარი NGO-ები დაკავებული არის სოფლის მაშენებლების მიდგომით. ერთი იმღერებს, მეორე დროშა შეკერავს, მესამე რაღაც პრეზენტაციას ჩა გადაიღებს და გონიათ, რომ ამის გამო ჩვენ მოგვენიჭა ევროპული პერსპექტივა, მოგვენიჭა კანდიდატის სტატუსი, გვაქვს დადებითი შეფასება. აი ეს არის სამწუხარო ჩიხი, სადაც დღეს იმყოფება ელიტური NGO სექტორი, რომელიც მილიონებს ხარჯავენ იმაში, რომ ფუჭი საქმეთებიდან დაკავებული. მათ გონიათ, რომ საქმე არის აქციების ჩატარება და დროშის შეკერვა და არა საქმის კეთება. ყველა ნაბიჯი, რომელიც იქნება გადადგმული ევროკავშირში ინტეგრაციისკენ, არის კარგი, მაგრამ აქ თავარია, რატომ აკეთებს ამას სალომე ზურაბიშვილი. ჩვენ უკანასკნელ პერიოდში დავინახეთ რიგი ოპოზიციური პლატფორმების მხრიდან, მათ შორის სალომე ზურაბიშვილის მხრიდან, რომ მიდიოდა რაღაც პარაზიტირება ამ შედეგზე, რასაც ქვია სტატუსის მინიჭება. ამიტომ ეხლა ჩვენი ოპონენტები იმაზე კი არ ზრუნავენ, რომ რეალური ინტეგრაციას შეუწყონ ხელი იმუშაონ ჯგუფებში, როგორც მოგვიწოდებენ და დეპოლარიზაციასკენ გადადგან ნაბიჯები. არამედ იმ შედეგს, რასაც სტატუსის მიიღება ქვია, როგორ მიიწერენ, ეს არის მათ მთავარ საზრუნავი. ოპოზიციური სპექტრი სალომე ზურაბიშვილთან ერთად მას მერე, რაც თვალყურს ადევნებენ, რომ საქართველოს მიმართ გადაწყვეტილება პოზიტიურად იქნება მიღებული სახელმწიფოს და მთლიანად ჩვენი ხელისუფლების და ხალხის ის ძალისხმევა, რომ კანდიდატის სტატუსი მივიღოთ, უკვე დადებითად გადაწყდება. ახლა ისინი რადიკალურად ცვლიან თავის პოლიტიკას და ხალხის დასანახად და თვალთმაქცურად, ასე ვთქვათ, უჭერენ მხარს და ასე ვთქვათ, ლობირებენ ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანების პროცესს. ჩვენ გვახსენდება მათი რეალური ნაბიჯები, როდესაც ისინი დადიოდნენ სხვადასხვა ევროსტრუქტურებში და როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ არიდებოდნენ განცხადებებს, რომ საქართველო არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. აი ამ ყველაფრის თონზე ვინმესთვის თუ არის დამაჯერებელი დროშების ფრიალი და მათი ჯიღების გულზე ცემა, მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანები საერთოდ მოწყვეტილები არიან რეალობას. როგორც იქნა, ყველამ თავისი ადგილი ნახა. ზურაბიშვილმა მარშს მიმართა დარბის ზურაბიშვილი, კარგია, მიაწვეს ამას. მანდარინებში შევიდა ხაზარაძე, ესეც წარმატებული იქნება. ხაბეიშვილი ჰოლივუდური ღიმილით არის დაკავებული და ესეც კარგია. გახარია ალბათ უკვე ისეთ ამბებს ყובה და უჯერებს, რომ ბარონ მიუნჰაუზერის ფუნქციებს შეითვისებს და ეს არის ძალიან კარგი, მიხედოს ამ ხალხმა აი ამ ფუნქციებს, რასაც აკეთებენ და პოლიტიკას და მით უმეტეს ოპოზიციაში პოლიტიკოსობას დაანებონ თავი.
საქართველოს პრემიერ-მინისტრი კორუფციასთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს სახმაურება და სოციალურ ქსელში განცხადებას არცელებს. კორუფციასთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს საქართველო რეგიონული და საერთაშორისო ლიდერის პოზიციებით ხვდება წელს. ჩვენ კიდევ უფრო გავაძლიერეთ ძალისხმევა კორუფციასთან ბრძოლის მიმართულებით. უმნიშვნელოვანესი იყო დამოუკიდებელი მაღალი ანგარიშვალდებულების ანტიკორუფციული ბიუროს შექმნა, რომელიც ერთი ქოლგის ქვეშ აერთიანებს კორუფციის პრევენციის ყველა ფუნქციას. Ჩვენი ძალისხმევის თვალსაჩინო შედეგები მაღალ შეფასებას იმსახურებს ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან. World Justice Project-ის წლევანდელ კანონის უზენაესობის ინდექსის ისეთ წამყვან ფაქტორში, როგორიც არის კორუფციისგან თავისუფლება, საქართველო მსოფლიოში 33 ადგილზე გავიდა. ევროპის საუკეთესო 20-ში მოხვდა, ხოლო აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში პირველი ადგილი დაიკავა. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის გლობალური კორუფციის კონკურენტუნარიანობის ანგარიშის თანახმად კორუფციის კონტროლის რეიტინგში საქართველო მსოფლიოში მე-20, ევროპაში მე-11, პოსტსაბჭოთა ქვეყნებს შორის კი მეორე ადგილზეა და უსწრებს ევროკავშირისა და ნატოს წევრ მრავალ სახელმწიფოს. Transparency International-ის კორუფციის აღქმის ინდექსში მსოფლიოს 180 ქვეყანას შორის საქართველო 51 ადგილზეა და რეგიონში ლიდერია. ჩვენთვის ისევ პრიორიტეტად რჩება გამჭვირვალე ანგარიშვალდებული და ეთიკური მართლობის განმტკიცება და კორუფციისგან თავისუფალი საზოგადოების შენება, წერს ირაკლი ღარიბაშვილი. საქართველოს მიერ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით გადადგმულ ნაბიჯებს დადებითად აფასებს საქართველოში ევროკავშირის ელჩიც. დიპლომატის განცხადებით, ევროკომისიის ისტორიული რეკომენდაცია საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების შესახებ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის კუთხით საქართველოს წინსვლას ადასტურებს. Corruption affects all countries. Კორუფცია ყველა ქვეყანას ეხება, ის ძირს უთხრის დემოკრატიული ინსტიტუტებს და კანონის უზენაესობას, ანელებს ეკონომიკურ განვითარებას და ზრდის არასტაბილურობას. ევროკომისიის ისტორიული რეკომენდაცია საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების შესახებ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის კუთხით საქართველოს წინსვლას ადასტურებს. ანტიკორუფციული ბიუროს შექმნა და დეოლიგარქიზაციის სამოქმედო გეგმის შემუშავება ამ წინსვლის ნაწილია, მაგრამ გასაკეთებელი ჯერ კიდევ ბევრია. კორუფციასთან ბრძოლის გაძლიერება ევროკავშირის გაფართოების პროცესის უმნიშვნელოვანესი კომპონენტია და საქართველოს მიერ ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე გადასადგმელი 9 ნაბიჯიდან ერთ-ერთი. ევროკავშირი გვერდში უდგას საქართველოს, რათა კანონის უზენაესობის პრინციპებისა და სტანდარტების პატივისცემა და დაცვა უზრუნველყოს. Прокуратурам транснационалური დანაშაული გამოავლინა ფულის გათეთრების ფაქტებზე უცხო ქვეყნის ორ მოქალაქეს ბრალდება წარედგინა. ვიეტნამის მოქალაქემ და მისმა თანამსხვრელმა საქართველოში გახსნილ პირად საბანკო ანგარიშებზე მათხელთ არსებული თანხა ეტაპობრივად განათავსეს, ამის შემდეგ კი ფულის ინვესტირება უძრავ ქონებებში მოახდინეს. შედეგად ბრალდებულება მილიონამდე ლარის უკანონო და დაუსაბუთებელი შემოსავლისთვის კანონიერი სახის მიცემა მოახერხეს. Прокуратура ბრალდებულთა მიმართ ახვეთის ღონისძიების შეფარდების მოთხოვნით სასამართლოს კანონით დადგენილ ვადაში მიმართავს. დანაშაული კი 9-დან 12 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ ვიეტნამის მოქალაქემ და მისმა თანამზრახველმა მათ ხელთ არსებული თანხები ეტაპობრივად განათავსეს საქართველოში გახსნილ პირად საბანკო ანგარიშებზე, რის შემდეგაც თანხების ინვესტირება ძვირადღირებულ უძრავ ქონებებში მოახდინეს, რითაც 1 მილიონამდე ლარის ეკვივალენტი უკანონო და დაუსაბუთებელი შემოსავლისთვის კანონიერი სახის მიცემა მოახერხეს. გამოძიების ეტაპზე ყადაღა დაედო ბრალდებულების საკუთრებაში არსებულ უძრავ ქონებებს, რითაც მათ არ მიეცათ მისი შემდგომი განკარგვის და გადამალვის შესაძლებლობა. დანაშაულებრივი წარმოალობის ქონების სახელმწიფო სასარგებლო ჩამორთვევის უზრუნველსაყოფად პროკურატურა შესაბამის სამართლებრივ პროცედურებს გაატარებს. ბრალდებულების მიმართ სისხლსამართლებრივი დევნა ჯგუფურად ჩადენილი უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე დაიწყო, რასაც თან ახლდა განსაკუთრებით დიდი ოდენობით შემოსავლის მიღება. დანაშაულის საჯარის სახით 9-დან 12 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ფულის გათეთრების წინააღმდეგ ბრძოლა საქართველოს პროკურატურის პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს. Ნაციონალური მოძრაობიდან ნიკა მელია წავიდა, ახალი პოლიტიკური პლატფორმის შექმნა კი დაანონსებულია. ცნობილია ისიც, თუ ვის სურს პარტიის ყოფილ თავმჯდომარესთან სამომავლო თანამშრომლობა. მელიასთან გაერთიანებას მისი ყოფილი თანაგუნდელები არ გამორიცხავენ, თუმცა საკითხზე კონსულტაციები ჯერ არ დაწყებულა. მოქმედი მენეჯმენტი კმაყოფილია, ფიქრობენ, რომ მელიას წასვლა შიდად დაპირისპირებასაც დაასრულებს. ეს იყო ერთგვარი სპეცოპერაცია, ყველა მინუს ნიკა მელია, ვინაიდან ნიკა მელია არის დამოუკიდებელი პიროვნება. ჭირდებოდათ პარტიის თავმჯდომარე, რომელიც გაითვალისწინებდა მათ ყველა ინტერესს. შესაბამისად, ნიკა მელია იყო ხელი შემშლელი ფაქტორი და ჩატარდა ერთგვარი აჯანყება. ჩვენ აღარ ვაპირებთ წასულზე ლაპარაკს. საზოგადოებამ კარგად დაინახა სად არის სიმართლე.
მათი მთავარი ამოცანა იყო ამ დრო 10-15 განმავლობაში პარტიისათვის მაქსიმალური ზიანი მიეყენებინათ და ეს პროცესი დაესრულებინათ ახალი პარტიის შექმნით, რაც ვიხილეთ მთელი ამ თვეების განმავლობაში. ბუნებრივია, მიხეილ სააკაშვილის პირობებში რაიმე არაფორმალურ მართველობაზე საუბარი არის გამორიცხული და შეუძლებელი. ამიტომ ეს რიტორიკა კიდევ ერთხელ გამოიყენება სამწუხაროდ ერთიან ნაციონალურ მოძრაობის წინააღმდეგ და ვიცით ამ რიტორიკას უკვე რა საფუძველი ედო იმ თავითვე საფუძვლად. მათ იმ თავითვე ჰქონდათ მიღებული გადაწყვეტილება ცალკე პარტია შეექმნათ. ეს არის ნიკა მელიას მხრიდან არასწორი პოლიტიკური ნაბიჯი, რომელიც ვლიანად ეფუძნებოდა პირად წენას და პირად გაუგებრობას და ძალიან ცუდია პოლიტიკოსისთვის, რომ პირად წენაზე და პირად გაუგებრობაზე მაღლა ვერ დაადგა. ეხა ნაციონალურ მოძრაობას გამოვლია მსგავსი წასვლები არაერთი ამ 11 წლის განმავლობაში და ნაციონალური მოძრაობა ყველა ამ წასვლის შემდეგ კიდევ უფრო ძლიერი გამოსულა პროცესებიდან. Ის რაც ნაციონალურ მოძრაობაში ხდება და ხდებოდა სულ სხვანაირად ჩანს მართველი გუნდისთვის, ამბობენ, რომ მიმდინარე პროცესები ოპოზიციურ პარტიას დაშლამდე მიიყვანს. ხაბეიშვილი ყველასთვის კარგად არის ცნობილი, რომ იქ არაფერს არ წარმოადგენს და ეს არის პრაქტიკულად ერთი მორიგი პაიკი, რომელიც გარე ძალების მხრიდან დაფინანსების მონტანის, ანუ ამ შავი ფულის მონტანის კეზერაშვილის და სხვების მიერ იქნა დასმული. მელიას ჰქონდა პრობლემა იმ ადამიანებთან, ვინც უარი უთხრა მას ამ ძალაუფლების გაყოფაზე თუ ძალაუფლების სრულად გადაცემაზე. შესაბამისად მას უკვე ამის შემდეგ გაუშვა პროტესტორები. მანამდეც იყვნენ ეს ადამიანები, ნიკანორ მელია ფორმალური თავმჯდომარე იყო ნაციონალურ მოძრაობაში. რაც ხდება ნიკანორ მელიასთან და მისი განცხადებიდან გამომდინარე, ეს არის სწორედაც ქართველი ხალხის მიერ ნაძარცვი ფული, რომელსაც პარტიაში ვერ იყოფდნენ და ვერ იყოფდნენ პოლიტიკურ იმ პარტიულ ძალაუფლებას. მეტი არაფერი. ხაბეიშვილს ამერიკაში ერთი ვიზიტი ძალიან ძვირი დაუჯდა. პრაქტიკულად ამ ამერიკაში ვიზიტის დროს დაენგრა პარტია და 10-მდე მუნიციპალიტეტში ფრაქციებმა დატოვეს ნაციონალური მოძრაობა და ამას წარმატებულს უძახის ხაბეიშვილიდან. ერთი-ორი ასეთი წარმატებული ბრჭყალებში ვიზიტი ამერიკაში და ხაბეიშვილი რო ჩამოვა, ალბათ მხოლოდ მძღოლი და ოფის მენეჯერი დარჩება ნაცმოძრაობაში ძველებიდან და ამ ნანგრევებიდან, როგორც უკვე ვთქვით, ახალი ეგრეთ წოდებული მელიას ახალი ნაცმოძრაობა დაუპირისპირდება მერე ხაბეიშვილს და საბოლოოდ შეიძლება ისე მოხდეს, რომ რაღაცა მიზნები გაერთიანდეს ერთმანეთის, თუმცა დარწმუნებული ვართ, რომ ვერც ერთს და ვერც მეორეს ვერ ექნება ლეგიტიმაცია ვერასდროს საქართველოს საზოგადოებისგან. მე ვარ ქართველი და მაშასადამე ვარ ევროპელი. ამ სიტყვების ავტორს დღეს 60 წელი შეუსრულდებოდა. საკანონმდებლო ორგანოში ზურაბ ჟვანიას იუბილესადმე მეცხრილი ღონისძიება გაიმართა. სამი მოწვევის პარლამენტის წევრი, ორი მოწვევის პარლამენტის თავმჯდომარე, საქართველოს პრემიერ-მინისტრი ზურაბ ჟვანიას სიკვდილის შემდეგ თავისუფლების საპარლამენტო ორდენით დაჯილდოვდა. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ ჯილდო ზურაბ ჟვანიას მეუღლეს ნინო ჟვანიას გადასცა. ძალიან დიდი პატივია, რომ პარლამენტი მასპინძლობს და ეს დღე აღინიშნება სწორედ პარლამენტის კედლებში, რომელიც ესეთი მშობლიურია ჩემთვისაც კი და აი ბევრი ადამიანისთვის, რომელიც დღეს აქ არის. ძალიან ბევრი რამ აქვს ნანახი ამ სწორედ ამ შენობაში. როგორ იქნებოდა პარლამენტი, რა პოლიტიკური პროცესები მიდიოდა. ძალიან ნიშანდობლივია ისიც, რომ ზურას დაბადების და ემთხვევა ჩვენი ქვეყნისთვის ეს მნიშვნელოვან თარიღს, როგორიც არის ჩვენი ევროპისკენ გადადგმული კიდე ერთი ნაბიჯი. მას განსაკუთრებული წვლილი მიუძღვის საქართველოს დემოკრატიის განვითარებაში, სახელმწიფო ინსტიტუტების ჩამოყალიბებაში და განსაკუთრებულად პარლამენტის და პარლამენტარიზმის განვითარებაში. სწორედ ამ ღვაწლის აღსანიშნავად საქართველოს პარლამენტის სახელით ჩვენ ის დავაჯილდოვეთ თავისუფლების საპარლამენტო ორდენით, რათა აღნიშნოს მისი განსაკუთრებული ღვაწლი საქართველოს პარლამენტის და პარლამენტარიზმის წინაშე. ვითარება ახლო აღმოსავლეთში და ამერიკის შეერთებული შტატების ვეტო გაეროს უსაფრთხოების საბჭოს რეზოლუციას ღაზაში ცეცხლის შეწყვეტაზე უარია. შტატების წარმომადგენელი მიზეზად კონსულტაციების ნაკლებობას ასახელებს. დიპლომატი ამბობს იმასაც, რომ დოკუმენტი ჰამას არგმობს. საფრანგეთი კი ისრაელს საზღვრის გახსნისკენ მოუწოდებს.
I cannot emphasize strongly enough. Არშემიძლია ამაზე უფრო მკაფიო დავხსნა თუ რამდენადაა გაერო მონდომებული ღაზას მოსახლეობის დასახმარებლად. ჩვენ ყველამ ვიცით რომ ისრაელმა სამხედრო ოპერაცია დაიწყო ჰამასის და სხვა პალესტინური შეიარაღებული ჯგუფების სასტიკი ტერორისტული თავდასხმის საპასუხოდ. ამას გამართლება არ აქვს, თუმცა ჰამასის სისასტიკე ვერ გაამართლებს პალესტინელი ხალხის დასჯას. ეს ისრაელს არათავისუფლებს პასუხისმგებლობისგან საკუთარ ძალადობაზე. საერთაშორისო საზოგადოებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს, რათა ეს განსაცდელი დროზე დასრულდეს. მოგიწოდებთ ძალისხმევისკენ ცეცხლის შესაწყვეტად, რათა გადავარჩინოთ ადამიანების სიცოცხლე. მსოფლიოსა და ისტორიის თვალი გვიყურებს. მოქმედების დროა. ამერიკის შეერთებული შტატები მტკიცედ უჭერს მხარს განგრძობად მშვიდობას ისრაელელებისა და პალესტინელებისთვის. ამასთან მხარს არ ვუჭერთ მოწოდებებს დაუყოვნებლივი ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. ეს მხოლოდ მომავალ ომს ჩაუყრის საფუძველს, რადგან ჰამას არც ხანგრძლივი მშვიდობის და არც პრობლემის ორი სახელმწიფოს ფორმატში გადაწყვეტის სურვილი არ აქვს. ჩვენი ამოცანა არ უნდა იყოს ამ ომის დასრულება უბრალოდ დღევანდელ დღეს, არამედ ეს ომი უნდა დასრულდეს სამუდამოდ. უწყვეტი ძალადობის ციკლი უნდა დასრულდეს. ღაზაში და ახლო აღმოსავლეთში უნდა აშენდეს რაღაც უფრო ძლიერი, რათა ისტორია არ განმეორდეს. სიტუაცია იმდენად ტრაგიკულია, რომ არ მგონია სამუდამოდ ლოდინი შეგვეწყლოს. არსებობს გადაუდებელი აუცილებლობა. ამასთან მოლაპარაკებების გარეშე კენჭისყრა და იმ რეზოლუციის მიღება, რომელიც მარცხისთვისაა განწერული, დიდი შეცდომა იქნებოდა. ასე რომ გარკვეული დროა საჭირო იმაში დასარწმუნებლად, რომ რეზოლუციის ტექსტი ყველა წევრისთვის მისაღები იქნება. ხვალზე, რაც შეიძლება მალე უნდა მოვილაპარაკოთ. სიტუაცია კატასტროფულია, თუმცა ამასთან ჩვენ გაეროს ავტომობილს კედელს ვერ შევაჯახებთ. ღაზის სექტორში თავდასხმები გრძელდება. გასული დღე-ღამის განმავლობაში ისრაელის შეტევებს უმცირეს 300 ადამიანი ემსხვერპლა. ინფორმაცია სექტორის ჯანდაცვის სამსახური ავრცელებს. პალესტინური მედიის ცნობით კი ანკლავის სამხრეთით ქალაქ რაფაში განხორციელებული თავდასხმის შედეგად ათეულობით ადამიანი დაიღუპა. ისრაელის მთავრობაში ამბობენ, რომ ჰამასის წინააღმდეგ ომის პირველი ეტაპის დასრულებისთვის მათ ერთი თვე სჭირდებათ. ეს ომი იმ თავდასხმის ნაწილია, რომელიც პალესტინელი ხალხისა და პალესტინური სახელმწიფოს საკითხის დასრულებას ემსახურება. თუ ეს თქვენთვის მიუღებელია, ომის წინააღმდეგ უნდა გამოხვიდეთ. ეს არის ნეთანიაჰუს ომი. ეს არის ხელისუფლებაში მყოფი ექსტრემისტული კოალიციის ომი. მათი ამოცანა უსაფრთხოება სულაც არ არის. მათი ამოცანაა ხელი შეუშალონ პალესტინის დამოუკიდებლობასა და მშვიდობას, კაცობრიობის, სიმართლის და მშვიდობის სახელით მოგიწოდებთ. მხარი დაუჭიროთ ცეცხლის შეწყვეტას. This resolution. October 7th. 7 ოქტომბრის ძალადობის შემდეგ ისრაელმა მიზნად დაისახა ჰამასის განადგურება. იმაში დარწმუნება, რომ ის საშინელება აღარასდროს განმეორდება. თუ ჰამასი არ განადგურდა, ასეთი საშინელება გარდაუვალია. ჰამასის წარმომადგენლებმა მკაფიოდ თქვეს, რომ 7 ოქტომბერი მხოლოდ რეპეტიცია იყო. ღაზაში არსებული სიტუაცია მხოლოდ ჰამასის დამსახურება. მათ მიმართ ამ ბოროტებაზე პასუხისმგებლობა კი ნულოვანია. რატომ არაკენებს ჰამასის პასუხისმგებლობის საკითხს გაერო? უთხარით ღაზელებს მართლე, მათ თქვენგან უნდათ მოისმინონ. ომი გრძელდება უკრაინაშიც. დღეს დილით რუსული ძალები თავს ხერსონის ოლქს დრონებით დაესხნენ. სამხედრო ადმინისტრაციის ინფორმაციით არის მსხვერპლიც. 95 საბრძოლო შეტაკება დაითვალეს ომის 654 დღეს. რუსეთის სარაკეტო და საჰაერო თავდასხმებს მსხვერპლი მოჰყვა არიან დაშავებულებით. დაზიანებულია სამოქალაქო ინფრასტრუქტურაც. ცეცხლის ქვეშ მოექცა ხარკოვის, ლუგანსკის, დონეცკის, ზაპოროჟიესა და ნიკოლაევის 100-ზე მეტი დასახლება. თავდაცვის ფონზე უკრაინის ძალები მელიტოპოლის მიმართულებით შეტევებს განაგრძობენ. ქვეყნის პრეზიდენტი კი აცხადებს, რომ ომში მყოფმა ქვეყანამ ყველაფერი გააკეთა, რასაც მისგან დეკემბერში ელოდნენ. დღეს ვესაუბრე ესტონეთის პრემიერ-მინისტრს პარტნიორების მხრიდან უკრაინის მხარდაჭერის შენარჩუნებაზე და სავსებით კონკრეტულ საკითხებზე, რომლებიც ჭირდება ჩვენ სახელმწიფოს, ჩვენს მეომრებს აუცილებელი შედეგების მისაღწევად. მადლობელი ვარ გაგებისთვის და დახმარებისთვის. რა თქმა უნდა, განვიხილეთ ევროკავშირის ერთიანობის საკითხებიც. უპირველეს ყოვლისა, ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ უკრაინასთან მოლაპარაკებების დაწყების კონტექსტში. უკრაინა ყველა ვალდებულებას ასრულებს. ველოდებით, რომ უკრაინის ძალისხმევა იქნება ღირსეულად შეფასებული ევროკავშირის ლიდერების მიერ და უკრაინისთვის მიცემული შესაბამისი ევროპული დაპირებების შესრულდება. უკრაინაში მიმდინარე ომი ალბათ მალე არ დასრულდება, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ დიდი ხნის განმავლობაში შეგვეძლოს უკრაინის მხარდაჭერა მის თავდასხმის ბრძოლაში. ამის შესახებ გერმანიის კანცლერმა განაცხადა. ოლაფ შოლცის თქმით, უკრაინაზე თავდასხმით რუსეთმა სრულად გაანადგურა ურთიერთგაგება ევროპაში მშვიდობისა და უსაფრთხოების საკითხებზე.
Ucraina e putut să acutare săhemți pe obrio bistăsă tăvad esomii ardăstrul de baise strapat rogort ciumguinde. Tumtă unda vigot momtmene bide democratismis ertgulebi. Xarda jera intensiura dunda ganvagdot miuhedavat didi gamot o bisa Germania ganagdot Ucraina spina surda samxedro daxmare bas. Da saurma zaleb ma merke obadait xes Germania ki kulau ar poziția sinarchunebs Ucrainis sasargeblot. Artert Europul săhemți poși arari simdeni Ucraina li devnili ramdeniț Germaniași. Mevam oprom Germania. Storm Harris Casta, Medgradum Glaudeba, Tulgamo Zuevaps. Დაბრუნდეთ საქართველოში, ქალთა მიმართ-ძალადობა, ადრეული ქორწინება, კიბერდანაშაული და მისი პრევენციის გზები. Ამ თემებზე იყო საუბარი საჯარო და კერძო სკოლის მოსწავლეებთან გენდერული თანასწორობის მუდმივ მოქმედ საპარლამენტო საბჭოს შორის გამართულ შეხვედრაზე. Შეხვედრა ქალთა მიმართ-ძალადობის 16-დღიანი კამპანიის ფარგლებში გაიმართა. Დღევანდელი შეხვედრა კერძო და საჯარო სკოლების უფროს კლასელებთან იმართება 16-დღიანი ძალდობის წინააღმდეგ მიმართული კამპანიის ფარგლებში, რომელიც გულისხმობს, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივცეთ ახალგაზრდობას იმ რეფორმებთან, იმ ძირეუცვლელობებთან დაკავშირებით, რაც ქალთა და ოჯახში ძალდობის საკითხების წინააღმდეგ გამოიყენება, ასევე იმ მექანიზმებზე, რომელიც სახელმწიფოს ხელში არის, რომ მაქსიმალურად დაიცვას მსხვერპლი ან პრევენცია გაუკეთოს ნებისმიერ ძალდობის ფაქტს. Მნიშვნელოვანი კამპანია მიმდინარეობს, რაც გულისხმობს ქალთა მიმართ ძალადობის შესახებ საინფორმაციო კამპანიას. Parlamentis genderului tânăsorobi subțuaris organizatori da inițiatori da ratcomandă mnișnovani arisrom mokala kema itzodner bala peris reforme biromelit sam putxit mim dinare obstar ratcomandă ak sa informațiom xardacere aris alian mnișnolova. Shavi Lomi inglisuri Gloucesteris țineamdeg istoriul matchi Mihail Meshi stadionze mimdinare obs kartuli klubi prestijul euroturnirze pirvelad igaps monatsilobas metokeki evropis ert-erti sauketeso da udidesti istoriis mkone klubia. Молодини дидиа როგორია შედეგი ამას ბექა პატურაშვილი გვეტყვის რომელიც უერთდება კურიერის ეთერს ბექა როგორია ანგარიში დაბლოს დაბლოზე არის 7-12 შავილომი ამ ეტაპზე ამ დროისთვის თმობს ჯერჯერობით შეხვედრას 4 ჯარიმის გატანა მოახერხა მეტოქემ ინგლისურმა კლუბმა გლოსტერმა და ჩვენ პირველ ტაიმში მოახერხეთ ერთი ძალიან ეფექტური ლელოს დადება ლუკა მატკავამ კარგად გაჭრა ხაზი მანვე გამოიყენა გარდასახვა და 7 ქულა აქვს ამ ეტაპზე ქართულ კლუბს ახლა გულშემატკივრების ხმა ალბათ გესმის ეს მეთეს ნიშნავს იმას რომ ჩვენი კლუბი არის შეტევაში სხვაობა არ არის დიდი აქედან გამომდინარე ერთმა ლელომ შეიძლება ყველაფერი შეცვალოს ჯერ კიდევ არის დრო ამისთვის დარჩენილი დაახლოებით 15-20 წუთი აქვთ მორაგბეებს იმისთვის რომ საბოლოო შედეგამდე მივიდნენ რაც შეეხება თავად თამაშს თქვენ აღნიშნეთ სწორად რომ ეს არის ისტორიული დღე ქართული რაგბის ისტორიაში იქიდან გამომდინარე რომ საკლუბო დონეზე ქართული კლუბი შავი Lomi, დღეს პირველად თამაშობს Challenge Cup-ზე. Ეს არის ძალიან მაღალი რანგის ტურნირი ევროპაში და აქედან გამომდინარე ეს არის ისტორიული დღე. Აი ახლა კი აცხადებს კომენტატორი რომ სწორედ ლუკა მატკავამ რომელიც არის პირველი ველოს ავტორი მან შეასრულა საჯარი მოდარტყმა და შეამცირა სხვაობა ორ ქულამდე. გულშემატკივრისთვის ვინც აქტიურად ადევნებს თვალს და გულშემატკივრობს ქართულ რაგბს ეს არის მნიშვნელოვანი დღე მათ არ დაიზარეს დღეს წვიმიანი ამინდის მიუხედავად მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე მოსვლა თუმცა უნდა ითქვას ისიც რომ არ არის ტრიბუნების სავსე ეს ალბათ იმიტომ რომ ჯერ კიდევ ქართველმა გულშემატკივარმა კარგად ვერ გაიაზრა რა დონის ტურნირზე თამაშობს შავი ლომი ჩვენ შეგვიძლია რამდენიმე გულშემატკივრის პროგნოზები გაგიზიაროთ ახლა პირდაპირ ეთერში და პარალელურად ვადევნოთ თვალი მატჩის მიმდინარეობას. პირველ რიგში შავლობს დიდი მადლობა, ბიჭებს დიდი მადლობა, რომ ესეთი გუნდი შეიკრიბა. ესეთ დიდი წარმატებაა ჩვენი ქვეყნის, როდესაც ესეთ კლუბი ჩამოდის, თან თანაბრად ვეთამაშებით და რა ვიცი, მგონია რომ რაგში უდიდესი წინ გადადგმული ნაბიჯია. ამ ტურნირზე რომ მოხვდით ესა ძალიან დიდი პლიუსი და დიდი წინსვლა. Და დიდი იმედი მაქვს რომ ეს შემდგომში გამოადგება საერთოდ ქართული რაგბის წინსვლას პირველ რიგში რა თქმა უნდა ეროვნულ ნაკრებს. დღევანდელ თამაშზე რა უნდა გეკითხათ? არ ველოდი ბიჭები მშვენივრად რა თამაშობენ. ეს ტურნირი ძალიან კარგი ტურნირია, პრესტიჟული ტურნირია და ძალიან კარგია რომ მონაწილეობთ მასში. ერთი ორი მატჩი რომ მოვიგოთ უკვე შემდეგ ეტაპზე გავალთ.
როგორც მოისმინეთ, გულშემატკივრები ხას უსვამენ მეტოქის სიძლიერეს და მათ ტიტულებს. ამ კლუბს ორჯერ აქვს ჩელენჯ კაპი მოგებული და არის უდიდესი ტრადიციების მქონე 150 წლის ისტორიის მქონე კლუბი. აქედან გამომდინარე, განსაკუთრებული პატივი არის მათი აქ მასპინძლობა და გულშემატკივრის აღფრთოვანებას იწვევს ის, რომ ძალიან თანაბარი მატჩი მიმდინარეობს. მეორე ტაიმშიც ხედავთ, რომ გარდამავალი უპირატესობა არის მათ. მოახერხეს ჩვენთვის დამატებით ერთი ჯარიმის გატანა, რომელიც ახლა გაქვითეს სწორედ ქართველმა მორაგბეებმა და ორ ქულამდე შეამცირეს სხვაობა. ამ დროისთვის ტაბლოზე ვხედავ, რომ არის 69 წუთი, მინიმუმ 10 წუთი არის სათამაშო და ნახოთ, როგორ დამთავრდება ეს შეხვედრა. ნებისმიერ შემთხვევაში პოზიტიური შეფასება იქნება, როგორც სადებიუტო მატჩისთვის ამ ტურნირზე. ეს უკვე ფაქტი არის, შეიძლება ითქვას, და ბუნებრივია, თუ დასრულდება ქართველი მორაგბეების გამარჯვებით, ეს ცალსახად იქნება სერიოზული განაცხადი. სერიოზული განაცხადი მით უმეტეს შემდეგი მატჩებისთვის. არაერთი გრანდი არის წინ ჩელენჯ კაპზე. სკარლეტი უელსური კლუბი იქნება შემდეგი მეტოქე. ეს არის 16 დეკემბერს გასვლაზე დაგეგმილი შეხვედრა. შემდეგ უკვე ფრანგულ გრანდებთან, კასტორთან და კლერმონთან მოგვიწევს თამაში. ეს არის იანვრის თვეში დაგეგმილი შეხვედრები. სწორედ კლერმონს უმასპინძლებთ თბილისში. ასეთი არის ჩელენჯ კაპის მომდევნო განრიგი ქართული კლუბისთვის. შავი ლომი დღეს დებიუტანტია და საკმაოდ კარგ თამაშს აჩვენებს მიხეილ მესხის სახელობის სტადიონს. მადლობა, ესპეკა პატურაშვილი იყო. კურიერი კი პირდაპირ ეთერში დაბრუნდება 9 საათზე დროებით.